შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემო სვანეთის სამხარეო მთავარი სამმართველოსა და მარტვილის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა მიღებული ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ერთობლივად ჩატარებული საგამოძიებო ოპერატიული ღონისძიებების შედეგად დააკავეს მარტვილის რაიონის სოფელ ონოღიაში მცხოვრები ადრე ნასამართლევი 1993 წელს დაბადებული პიროვნება, რომლისგანაც ამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით 116 ძირი ნარკოტიკული საშუალების შემცველი ნედლი კულტივირებული კანაფის მცენარე, წონით 85 კილოსა და 250 გრამის ოდენობით. გამოძიება მიმდინარეობს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვის, მოყვანისა და კულტივირების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 265 მუხლის მესამე ნაწილის ა ქვეპუნქტით.